საღამოშიდობისა. მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. ესე თაკო ჩარკვიანს არ დაუკარგავს იმედი, ეს ჩვენ დაგვიდას ყურა მას რამდენიმე წუთის წინ პირდაპირ ეთერში ელოდება ხვალ რომ უკვე იქნება პირველი ნიშნები, ასე ვთქვა, სააკაშვილის ჩამოსვლის. თქვენ ელოდებით ის იქნება სამარაუნდოდ. ჩვენ მართლაც ვიხილეთ ბილეთი ყველამ და ვფიქრობ რომ ძალიან კარგია თუ ამჯერად მაინც ნაციონალური მოძრაობის ლიდერი დააფასებს თავის ამორჩეველს და დაბრუნდება საქართველოში. თუმცა თქვენი მწვავე განცხადება, რომელიც მწვავე რა ირონიული განცხადება, რომელიც ეხებოდა დედას ბუშს, საკმაოდ მწვავე დაღიქვეს ნაციონალურ მოძრაობაში და მათქვეს, რომ რა მოხდა ჩვენ დედებთან და მამებთან ერთად ვიბრძვით ხელისუფლების წინააღმდეგო. შესაბამისად თქვენი განმარტება იქნება სადეს სააკაშვილის ამ ნაბიჯს მე დავამატებ მელია გამოგეხმაურა და მან თქვა რომ ეს სწორედ მისი ასე თქვა სამშვიდობო გეგმის მანიშნებელი არის ის რომ ოჯახის წევრთან ერთად მოდის ეს ნიშნავს რომ არანაირი დაძაბულობის შექმნას აქ არ აპირებს გასაგებია მაგრამ მე მინდა მათ შევახსენო რომ სააკაშვილი არის ძალიან დიდი ხანია უკვე 18 წლის და 50 წელსაც გადააბიჯა, ასე მახსოვს და ის მუდმივად წინ იფარებს მის ხანდაზმულ დედას. ეს ჩემში იწვევს რა თქმა უნდა გაკვირვებას, რბილად რომ ვთქვა და იმ ადამიანისთვის, რომელსაც ერის мама წარმოუდგენია თავისთავად, ალბათ ცოტა უფრო მეტი ღირსება მართებს, თუნდაც საკუთარ მშობელთან მიმართებაში, რომელიც ამავდროულად არის ქალი, არის გარკვეულ ასაკში, შესაბამისად ამ ადამიანის მუდმივად წინაფარება ჩვენთვის არ არის დიდად სანაკები საქციელი და აქედან არის გამომდინარე ჩემი შეფასებაც, რომელიც მე მეკუთვნის და ვინმეს თუ არ მოეწონა ეს მათი საქმეა. ეს ჩვენ გვესმის რისთვის მოდის საქმეში. ხო ის პირდაპირ ამბობს რომ აქვს ქართველი ხალხის იმედი რომ ხალხი არ დაუშვებს მის დაპატიმრებას. ხო ისე როგორც პრემიერმა ეს აღწერა, როგორც თქვენ ეს წარმოგიდგენიათ რომ სპეციალური სამსახურის თანამშრომლები მას მარტივად გადაიყვანენ საკანში. ეს რეალისტურია, აი როგორ მოხდება ეს ყველაფერი? მარტივად თუ ძნელად ეს მე ჯერ არ ვიცი, მაგრამ თუ კი ის მართლაც გადმოлахავს იქნება ეს ამბილეთის საფუძველზე. საჰაერო საზღვარს დედასთან თურისთანაც ერთად არ უნდა იყოს, რა თქმა უნდა, ის აეროპორტის ტერიტორიაზე იქნება დაკავებული როგორც ზებნილი პირი, ამისთვის არსებობს გაწერილი პროცედურები, თუ ის შეიცვლის ამ აზრს, იმიტომ რომ ჩვენ გვახსოვს, თუსაც ის ქვეყანას მართავდა კვირაში ერთი პარასკევი იყო და მას რამდენიმე ჰქონდა, თუ შეიცვლის ამ პოზიციას და შემოვა სახმელეთ თუ საზღვრით იქ მოხდება მისი დაკავება. ეს ვერსიაც განიხილება, საიდან შეიძლება? მე არ ვიცი რა ვერსიები განიხილება, მე უბრალოდ მსჯელობ და ვფიქრობ მოვოდინი არ შეიძლება ეს არ კარგი იქნება თუ ის დაბრუნდება. გუნდი შიგნით იყო რა იმ ტიპის მსჯელობა საერთოდ იმაზე რომ საიდან შეიძლება შემოვიდეს აბჯი? არა, იმიტომ რომ მართალი გითხრათ, ეს სრულ ლიდერი არ არის აღქმული ჩვენს გუნდში უკვე სერიოზულად, მაგრამ რასაკვირველია, სერიოზულად არის აღქმული ის სამართალდამცველი ორგანოების მიერ, იმიტომ რომ ის ძებნილი სტატუსის მქონე პირია და რა თქმა უნდა დარწმუნებული ვარ, ისინი მსჯელებდნენ თუ რა ვარიაციებს შეიძლება აქ ქონდეს ადგილი. ეს დაბრუნება თუ კი ის მართლაც გამართლდა იქნება ძალიან მნიშვნელოვანი ქართული კანონის წინაშე, ახსრულდება სამართალი და ის განაჩენები, რომლებიც მის წინააღმდეგ არის დამდგარი და ძიმე დანაშაულებში არის ეს ადამიანი დამნაშავედ ცნობილი, მისი ამომრჩევლის წინაშე ეს ალბათ იქნება რაღაცა ტიპის ასე ვთქვათ კეთილსინდისიერი ქცევა, იმიტომ რომ რამდენჯერ შეიძლება საკუთარ ამომრჩევლს დაპირდე და მოატყუო. ხელისუფლება ამ შემთხვევაში ჩამოვა თუ არ ჩამოვა, წაუგებელ თამაშს თამაშობს პოლიტიკურად. თუ კი პოლიტიკურ თამაშზე ვისაუბრებთ, იმიტომ რომ თუ ჩამოვა ეს კარგია და როგორც იქნა ის დაждდება იქ სადაც არის მისი ადგილი. ქალაქ რუსთავში მდებარე ერთ-ერთ პენტენციურ დაწესებულებაში რაც რა თქმა უნდა იქნება ხელისუფლების მორიგი ასე ვთქვათ
წარმატებული ნაბიჯი დანაშაულთან ბრძოლაში და თუ არ ჩამოვა, ეს რა თქმა უნდა კანონის წინაშე კიდევ გადადებული, ასე ვთქვათ, ნაბიჯი იქნება სამომავლოდ და აუცილებლად განხორციელდება მომავალში, მაგრამ პოლიტიკურად ხელისუფლებისთვის არც ეს არის წამგებიანი, ეს არის წამგებიანი ისევ ოპოზიციისთვის. წამგებიანი იქნება მღელვარების შექმნა, იმიტომ რომ ჩვენი საერთაშორისო პარტნიორები სწორედ ამას ხედავენ საერთაშორისო ნაბიჯში. ბატონო, მას ხარდაჭერები ჰყავს. ყავს, მაგრამ ხარდაჭერებმა რა უნდა გააკეთონ? და მას ყავს ძალიან ბევრი მოწინააღმდეგე. შეგვიძლია ვნახოთ, ხო? როდესაც ის სახურავიდან ჩამოიყვანეს, ჩასვეს ბადრაგის მანქანაში, ხარდაჭერებმა არ მიცეს თავიდან საშუალება, ანუ მთელი ქაოსი იყო, ხომ გახსოვთ, ანუ არ მოუყვეთ მაყურებელს. არ როგორ არ მოუყვეთ? მაგრამ გავსის სცენარი, რამდენად რეალისტური. სამ შემთხვევაში არ მოველი ნამდვილად, იმიტომ რომ საქართველოსი ამ ადამიანის მიერ და მისი მართლობის და მისი ლიდერობის პირობებში პირდაპირ გამოიყენებ ამ სიტყვას გამწარებულ ადამიანთა რიცხვი არის გაცილებით უფრო დიდი და კანონის და სამართლის აღსრულებას გაცილებით უფრო მეტი მომხრე ყავს ვიდრე იმ პატარა ჯგუფს რომელსაც მიაჩნია გულუბყვილოდ შეიძლება გულწრფელად მაგრამ გულუბყვილოდ რომ ეს არის ჩვენი ერის მამა ჩვენ ყოლია ერის მამები ნამდვილი მამები მათ შორის წინდანაც შერაცხულები მაგრამ მათ რიცხვში სააკაშვილი არ მომხრე ეს ხალხი რასიზამს გამწარებული ადამიანები როგორ შეიძლება თქვა რომ ისინი უმოქმედოდ იყვნენ პოლიცია იმიტომ რომ ძებნილ ადამიანს პოლიცია ყოველთვის აკავებს. ნაციონალური მოძრაობა ბოლო პერიოდში ავრცელებს ასეთ ხმებს. Ну, გარდა იმისა, რომ ისინი ამბობენ, რომ სააკაშვილი მოდის მშვიდობისთვის, ისინი ამბობენ, რომ სააკაშვილს აუცილებლად შეიწყალებს პრეზიდენტი. ნიკა მელია გამოვიდა და პირდაპირ თქვა ასეთი რამ, რომ სალომე ზურაბიშვილი აპირებს, რომ შეიწყალოს მიხეილ სააკაშვილი. ამას თქვენ რა მოლოდი გაქვთ? თუ კი შემო ჰიპოთეტურად გავუშვით ხალხს, რასაც ფიქრობ. ნიკა მელია უსმენდით წეღან თქვენს სანამ შემოგერდებოდით, ამბობდა რომ კარგი იქნება იმ ქვეყანაში ვიცხოვრო, სადაც ჩვენ თვითონ ვართ თავარიო და არა უცხოელებიო და ეს ის ნიკა მელია, რომელიც უცხოელების ძალით არის დღეს გარეთ რომ დაპარპაშებს და მათ მიერ გადახდილი გირაოს ქვეშ არის და უცხოელების თავდებობით არის, ოდესაც რომელღაც ფეშენებელურ სასტუმროში. ამა ხო არ მისცა იმედი სააკაშვილს? შეიძლება ამან მისცა იმედი სააკაშვილს, რომ სალომე ზურაბიშვილი არის ის პრეზიდენტი, რომელიც კვლავ არის მზად რომ ამ კალიბრის დამნაშავე შეიწყალოს. მე ქალბატონ სალომეს ვიცნობ ლამის ბავშვობიდან, სტუდენტობის ასაკიდან, პარიზში როდესაც სწავლობდი და მეტნაკლებად მგონია რომ შემიძლია გავთვალო მის მიერ მიღებული მისაღები გადაწყვეტილებები და ფიქრობ რომ ეს ის იმ ადამიანების შთამომავალია რომელიც დაბრუნდა საქართველოში იმისთვის რომ საქართველო წინ წაიყვანოს და ის არავითარ შემთხვევაში არ დაუშვებს ვინც არ უნდა სთხოვოს ვინც არ უნდა სთხოვოს, მე მჯერა რომ ქალბატონი პრეზიდენტი არ დაუშვებს იმას, რომ შავი ასოებით ჩაეწეროს საქართველოს ისტორიაში. თუმცა მან უკვე თქვა, რომ მისთვის სკანდალური გადაწყვეტილების მიღება მოუხდა, როდესაც რურუა შეიწყალა მაგალითად. მისთვის ეს არ იყო მარტივი, ეს ჩანდა კიდეც მანეს ღიად თქვა და შესაბამისად მე ვფიქრობ, რომ ყველაფერს აქვს თავისი ზღვარი და სააკაშვილი ეს არის ზღვარი, შეგვიძლია ასე ვთქვა, წითელი ხაზი. კარგი, ნუ ჩვენ ხვდებით, რისთვის კეთდება ეს ყველაფერი, წინასაარჩევნო და დაძაბული ფონის შექმნა, სააკაშვილის დაანონსება. 3 ოქტომბერი არის მათი სამიზნე და არა 2 ოქტომბერი. და სწორედ აი საერთაშორისო პარტნიორების განცხადება, რომ წინასწარ დადეთ პირობა, რომ პატივს ცემთ არჩევნების შედეგებს, აქედან გამომდინარეობს, რაიმე საფუძველი არსებობს, რომ ეს ადამიანები პატივს ცემენ შედეგებს, რა შედეგიც არ უნდა დაждდეს. მათთვის ხმონგებიანი რო არ იქნება შედეგი, ყველა უხდებით. ეს არის დიახდეს თავარი, არა ის ეს პერსონაჟი ჩამოვა, არ ჩამოვა, დედას ამოეფარება, მის კალთაზე იტირებს, თუ რას გააკეთებს, ეს ჩვენ ჯერ არ ვიცით, ამას ნახავთ ან ვერ ნახავთ. მაგრამ თავი არის ის, რომ ჩვენ ზეგ გვაქვს უკვე არჩევნები. ეს არჩევნები არ არის არავითარი რეფერენდუმი. რა პროცენტიც არ უნდა მიიღოს ქართულმა ოცნებამ, ეს არავითარ შემთხვევაში არ გამოიწვევს ახალ საპარლამენტო არჩევნებს. ეს თქვით ჩვენ 10-ჯერ, 10-ჯერ, 1000-ჯერ, მაგრამ მიუხედავად ამისა არის უმნიშვნელოვანესი არჩევნები, როგორც ასეთი. უფრო მეტად მნიშვნელოვანი მე ვიტყოდი ვიდრე საპარლამენტო და კიდევ უფრო მნიშვნელოვანი ვიდრე საპრეზიდენტო, იმიტომ რომ ჩვენი მუნიციპალიტეტები და ჩვენ ყველანი ვირჩევთ
იმ დასახლების მერებს, ვისთანაც ერთად უნდა ვიმუშაოთ მომდევნო 4 წლის მანძილზე, რომელმაც უნდა მოაგვაროს ჩვენი პრობლემები. მე დღეს ახალციხეში გახდით, მანამდე გურია მოვიარე, კიდევ მაქვს დაგეგმილი სხვა გასვლები ზეგდილამდე. Და ვხედავ ერთს, რომ ხალხი არის მოწოდებული არა ხელისუფლების ცვლილებისკენ, არამედ იმისკენ, რომ ამ კონკრეტულმა პოლიტიკურმა ძალამ, ვგულისხმობ ქართულმა ოცნებამ, კიდევ მეტი გააკეთოს, კიდევ უფრო სწრაფად მეტი გააკეთოს და აღმოფხვრას ის პრობლემები და რაც თორე ნომერ პირველი პრობლემის გამოწვეული ზიანი ვგულისხმობ სიღარიბე და ზოგ შემთხვევაში სიღატაკე აღმოფხვრას და შეამციროს. ეს არის დაკვეთა, რასაც მე ვხედავ. მე ველზე სადაც ვიყავი, შეიძლება სხვაგან არიან, მაგრამ მეუბნებიან, რომ არც იქ არ არიან. მე სადაც ვიყავი, იქ ოპოზიციური, ასე ვთქვათ, აქტიურობა არ მინახავს. ესეც მოწმობს იმას, რომ ისინი ემზადებიან 3 ოქტომბრის დილისთვის. ეს კაციც, რომელიც ბილეთიც აქ არის, კი არ ჩამოდის დღეს გუშინ ერთი კვირის წინ, ერთი თვის წინ, რომ ვთქვათ, შეეცადოს მაინც, რომ თავის ამომრჩეველს, ვისაც ჯერ კიდევ თურმე მისის ჯერა, მაგრამ მე მესმის ამომრჩეველს, რომ სააკაშვილის ჯერა, იმიტომ რომ აქ თბილისში ლიდერი ვერ შექმნა ნაციონალურმა მოძრაობამ და ისევ ლიდერად მათ მიაჩნიათ ის, ვინც წასული, იმიტომ რომ შორს რომ არის ადამიანი, გონია რომ ის ყოვლის შემძლეა. სააკაშვილი ერთადერთი მასული რგოლია, მოდით ამაზეც დავგვაროთ. სააკაშვილის გარეშე შანსი არ აქვს, რომ ლიდერ სააკაშვილიანადაც შანსი ნულის ტოლია, მაგრამ ოდესაც შორს არის, ვთქვათ, თუნდაც ის ნათესავი, რომელიც ძალიან არ გიყვართ, მაგრამ შორსაც რო წასულა მოგნატრებიათ, არ მოგსვლიათ ასეთი დანცული, არ მოგსვლიათ. მათაც ეს ჭირთ ალბათ, რომ გონიათ, რომ შორს არის და რაღაცას შეძლებს. მაგრამ ყველა კარდი გამოიყენეს, რაც ხელ თქონდათ, აქ რაღაცას ელოდებიათ. რა თქმა უნდა, მელია ვერ არის ლიდერი. და ვერც ერთი ოპოზიციურ ფლანგზე ლიდერად ვერ შედგა. შესაბამისად ეს მათ გონიათ, რომ არის ბოლო მაშველი რგოლი, მაგრამ ეს კაცი იმის მაგივრად, რომ მცდელობა მაინც ქონოდა, რომ ერთი თვის წინ, ორი თვის წინ ჩამოსულიყო და ეთქვა, რომ აი მე აქ ვარ და იბრძოლეთ, არა ის ამუნათებს შორიან და ეუბნება სტაბილური ელექტორატი. ესეც უნდა აღვნიშნოთ, რომელიც ენთუზიაზმით მონაწილეობს სპექტაკლებში. ყოველ შემთხვევაში მისი ნაწილი მაინც ის სურათი გარეცნება, რომელიც ამბობდა, რომ ნაციონალური მოძრაობა გაქრება, არ გაქრა. ცხადია, ამაზე არავინ არ გამოთქვამს, რომ ოცნების ელექტორატი ბევრად მეტია, თუმცა საუბარია აქ იმაზე, რომ როდესაც მთელი ეს წლები გვესმოდა, რომ ნაციონალური მოძრაობა საბოლოოში გაქრება, ის არ გაქრა ხო რადარებიდან. და რო თუ არ გაქრა, ამომრჩეველი და ამას ვერ გავექცევთ, ისინი ჩვენი ქვეყნის შვილები არიან, მაგრამ ეს ამომრჩეველი თუ კი არ არის, ასე ვთქვათ, ბრმად მიმდევარი რაღაცა პროცესის და აანალიზებს სიტუაციას, მათ თავის გულში იციან, რომ მათ არ ყავთ ლიდერი, რომ რეალურად ეს არის რაღაცნაირად თავმოჭრილი პროცესი, რომელიც მდინებაზეა მიშვებული, რომელსაც არჩევნებისგან არანაირი მოლოდინი არ აქვს და ერთადერთი იზღადარჩენია, რომ აი ფარატინა ქაღალდს გამოე ჩაეჭიდოს და იმედი არის ადამიანისთვის მნიშვნელოვანი, ხო ასე ყველასთვის და მათ შორის მათთვისაც. მაგრამ არიან, მე ვიცი, ნაციონალური მოძრაობის გულმხურვალე მხარდამჭერები, რომლებსაც უბრალოდ ეს შოუ მობეზრდათ და იმასაც ხვდებიან, რომ ეს ძალა ამ ფორმით ვეღარ დაბრუნდება. მობეზრდათ, მაგრამ მაინც ეცდებიან სიტუაციის არევას. ეს სურათი წყნარი მშვიდი არჩევნების, რაც არის მოწოდება დასავლეთის, ძალიან რთულად იქნება საბოლოო ჯამში. რა თქმა უნდა, ისინი ეცდებიან და ეცადნენ შარშანაც და ჩვენ ვამბობთ, რომ ამას არ დაუშვებთ. ჩვენ ვამბობთ, რომ ყველა ნიშანი არსებობს იმისა, რომ ქართული ოცნება არის პირველ ადგილზე, უფრო მეტიც ის დამაჯერებლად მოიგებს ამ არჩევნებს. და 2024 წლის შემოდგომამდე ჩვენ გვექნება ის პერიოდი, როცა რაც არის კიდევ ბევრი სამუშაო, ეს სამუშაო განხორციელდეს სტაბილურობის. თქვენ ხშირად საუბრობთ საარჩევნო პროვოკაციებზე, საარჩევნო პროცესში შესაძლო პროვოკაციებზე, მაგრამ ეს შეიძლება იყოს სრულიად მოულოდნელი, მაგალითად ის ინფორმაცია, რომელიც დღეს შეიტყო მედიამ, როდესაც გვარამიას მიეწოდა ინფორმაცია იმის თაობაზე, რომ იგეგმებოდა მისი ლიკვიდაცია. ჩვენ არ ვიცით, ვინ არიან ეს ადამიანები, რა მიზანი აქვთ, მაგრამ ეს ინფორმაცია თუ რეალისტურია, შეიძლება ასეთი რამ მართლაც მოხდეს? თქვენ ვარაუდობთ, რომ მსგავსი რამ შეიძლება მიიღოს ამ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური? ალბათ აქ თუ რეალისტური ამის თქმა არ შეიძლება, რა კი ისინი ამას ამბობენ, შესაბამისად ეს ნამდვილად ასეა და ინფორმაცია არსებობს.
და სწორედ სიმპტომატურია, რომ აი ამ სამსახურის წინააღმდეგ მიდის ორგანიზებული და ორკესტრირებული შტურმი, იმიტომ რომ ეს არის ის სამსახური, რომელმაც მეცვარ ამის მოწვე, იმიტომ რომ იუსტიციის მინისტრად იმსახურა 8 წელი, არაერთი ქვეყნისათვის ძალიან მძიმე ფაქტი აუცილებია თავიდან. იქნებოდა ეს ბატონი გაბუნიას წინააღმდეგ დაგეგმილი დანაშაული თუ ამ შემთხვევაში? მაგრამ ვის ინტერესებშია, მოდი პირდაპირ ვთქვათ, ხო, მსგავსი ფაქტები და მსგავსი აქტები? ჩვენ რა თქმა უნდა პირველ რიგში ვთქვათ, რომ ჩვენ ვართ ოკუპირებული ქვეყანა და რა თქმა უნდა თუ კი მართლაც ამგვარი დანაშაულის დაგეგმა შეიძლება მოდიოდეს ოკუპანტის ხელისუფლებისგან, ეს პირველ რიგში მათ ინტერესში შეიძლება იყოს. ნაციონალურ მოძრაობას ყოველთვის უნდა ხოლმე არჩევნების წინ რაღაცა დოზით მაინც სისხლი, იმიტომ რომ ესენი სისხლის მოყვარული, ეს ბანერებზეც არის სხვათა შორის თბილისში, სისხლის მოყვარული ხელისუფლება. შეიძლება რომ სააკაშვილის გეგმა იყოს? მე არ ვიცი ეს მისი გეგმაა თუ არა, მაგრამ მე დაგვიფარეთ და რომ რომელიმე ჟურნალისტ და მათ შორის ბატონ გვარამიას თუნდაც ერთი ღერით მათ ჩამოვარდეს, ეს არავის ინტერესში ხელისუფლებაში და საზოგადოებაში და ჩვენს ქვეყანაში არ არის, თუმცა მე არ ვიცი ახლა სააკაშვილს ეს გაუხარდება თუ ეწყინება, ეს მე არ ვიცი. თმის ჩამოვარდნა, მინდა რომ ეს თემა გავაგრძელოთ. თმის ღერის ანალიზი დაიდო დღეს ამჯერად ოღონდ გიორგი გახარიაზე მაქვს საუბარი. მე არ ვიცი ეს დოკუმენტი უკვე საერთოდ რამენაერად ხსნის თუ არა ამ კონტექსტში. თუმცა დოკუმენტში წერია, რომ მას არანაირი ნარკოტიკული საშუალების მოხმარება არ უდასტურდება. გასაგებია. ეს არ არის პასუხი თქვენთვის, რომ იყოს საჭირო ამდენი პერიპეტიები, მე არ მესმის. კიდევ ერთხელ აი მართლაც დანანებით აღნიშნავ, რომ აი როგორ შეიძლება იყო აი ის ვინც იყავი და გახდე ის ვინც ხარ, ეს არის ჩემთვის ძალიან მინუსში. როდესაც პრემიერ-მინისტრს ექვემდებარება სამხარაულის ექსპერტიზის ბიურო, როდესაც ის შენი მართლობის ქვეშ არის, შეიძლება რომ ამ დონის უნდობლობა გამოუცხადო და ასე ვთქვათ, რაღაცა ბიოლოგიური მასალისგან შექმნა ამხელა აჟიოტაჟი, ხო? ყველა კანდიდატს ეკუთვნის ზოგ სავალდებულო წესით, ზოგს, იმიტომ რომ ასეთვის საჭიროდ სამხარაულის ექსპერტიზის ბიუროში მიბრძანება და ამისგან არავის არასდროს არ შეგვიქმნია საჯარო შოუ. დასანანია ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა. თუმცა გიორგი გახარიემ, როდესაც სხვადასხვა ეთერებში საუბრობდა, თქვენზე პირადად, თქვენზე საკმაოდ კომენტარები ჰქონდათ, თქვა რომ ნუ თეა წულუკიანი ძალიან საყვარელია, მაგრამ კიდევ ბევრ რამეს იტყვის. რა აქვს თეა წულუკიას მასზე სათქმელი? ჩვენ მოვისმინეთ იმედის ეთერში, როდესაც თქვენ თქვით, რომ მან ერთი მინიმუმ ერთი გაუგონარი დავალებაც კი მოიცავს. განცხადება იყო, შესაძლოა ეხა კონკრეტულად თქვენ არ გვესაუბროთ ამ ეთერში რაზე იყო საუბარი, მაგრამ ან ვის შეეხებოდა, ან რა შეეხებოდა, ეს საჯარო ინტერესია. ის მაინც რომ ეცოდეთ. იცით რა, მე მწვავე განცხადებებს ვთვლი, რომ ბატონი გახარიასთან მიმართებაში არ ვაკეთებ, მე ვაკეთებ იმ განცხადებებს, რასაც ისევ ამბობ და იმ სიტყვებით ამბობ, როგორც ამას განვიცდი. და ძალიან წკინს, რომ ეს ასე მოხდა. მან წამოიწყო კიდევ ერთხელ ამბობ პოლიტიკური ავანტურა, რომლის მსხვერპლიც თავად იქნება, ის ამბობს, რომ ოცნება დაიშლება, ოცნება არ დაიშლება, მაგრამ მისი პარტია სად იქნება ამარჩევნების მერე, ამას ყველა ერთად ნახავთ და ეს რა თქმა უნდა დასანანია და მე ამას შევარ გულწრფელი და მე ვფიქრობ, რომ მან ეს იცის, რომ ის რაც მას ხელეწიფებოდა, ბევრი რაღაცის გაკეთება. სიცრუეა ის, რომ ხარ ნომერ პირველი სიაში, ხარ პრემიერ-მინისტრი და არაფერი არ შეგიძლია. ეს არის აი როგორი ზღაპარი თქვენ ვერ წარმოგიდგენიათ. ამას წინათაც სადღაც უთქვამს, რომ მე მინდოდა და ეს ვერ გავაკეთე და ეს წარმოუდგენელია, როცა გუნდი ასე შემოკურებს და მე ამის მონაწილე ვიყავი, რომ აი დაახლოებით შენ ხარ ვინც ხარ და შენ ამ დროს შემდეგ შემობრუნდები და გვირტყამ და იძახი, რომ მე ვერაფერი ვერ შევძელი. ეს არის ძალიან დიდი ზღაპარი. შესაბამისად, რაზეც საუბრობ, დავალება რა იყო ამაზე ჩვენ იმედი მაქვს, გვექნება ბევრი დრო წინ, იმიტომ რომ ქართული ოცნება არ დაიშლება და შესაბამისად სავარაუდოდ თუ კი ამას პარლამენტი ინებებს, შემეკნება შესაძლებლობა, რომ ჩემი მანდატის ბოლომდე კიდევ გესტუმროთ ეთერში.
და არამხოლოდ ამ დავალებაზე, ბევრ ამაზე შეიძლება საუბარი. ძალიან ბევრი ანონსი გვაქვს უკვე ირაკლი კობახიძე მასვე არჩევნების შემდეგ რაღაცები მექნება თქვენთვის საქმელი. კიდევ ერთი გიორგი გახარია მისი თქო სააკაშვილი თუ ჩამოვა ეს საქართველოს ოცნებასთან იქნება შეთანხმებული. თქვენს ინტერესებში გამოდის თუ ქალბატონ ჩარკვიანთან თუ იქნება შეთანხმებული ეს მე მოგახსენეთ რომ ჩამოვა თუ არ ჩამოვა ეს ხელისუფლებისთვის პოლიტიკურად წაუგებელი თამაშია. სამართლიანობის აღდგენისთვის მხოლოდ მისი ჩამოსვლა ხელსაყრელი და ამიტომაც მე ძალიან მოვილი რომ ის ჩამოვა და რეალურად თუ კი ვინმე შეიძლება მისი ჩამოსვლა არავითარ შემთხვევაში არ აწყობდეს ეს არის ბატონი მელია და მთელი ოპოზიციური სპექტრი რომელიც თვითონ ვერ შედგა და გონიათ რომ სააკაშვილი იქნება ის ლიდერი რომელიც მათ სათავეში ჩაუდგება მე მინდა თქვენი ეთერითვის არგებლო და თითოეულ ამორჩეველს მივმართო და ვუთხრა რომ მიუხედავად იმისა რომ ეს არ არის არც საპრეზიდენტო არც საპარლამენტო არჩევნები და არავითარი რეფერენდუმი არ ტარდება ეს არის ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი არჩევნები მაინც იმიტომ რომ თქვენ ირჩევთ იმ ადამიანებს ვინც არის თქვენი უბნის მაჟორიტარი საკრებულოში თქვენი მერი რომელთან ერთადაც თქვენ უნდა იმუშაოთ და ვამბობ ასევე თქვენი ეთერით იმას რასაც ადგილზე ყველას ვეუბნები ამ მრჩეველს რომ თუ გინდათ რომ ცენტრალური ხელისუფლება რომელიც არის ქართული ოცნების ხელისუფლება რომელიც 2024 წლამდე არსად არ მიდის იმიტომ რომ ასეთია მისი კონსტიტუციური მანდატი თუ ჩვენ გვინდა რომ ცენტრალურ ხელისუფლებას სოფელში დაბაში ქალაქში ყავდეს ის მერი რომელთანაც ერთად თქვენთვის საქმეს გააკეთებს ეს არის მხოლოდ ის მერი რომლის ნომერიც არის 41 და არა რომელიმე სხვა ეს გასაგებია რომ არჩევნების ნაწილზე თუმცა წინა საარჩევნო პროცესი იყო საკმაოდ დაძაბული მათ შორის ფარული ჩანაწერების ნაწილიც ხო რომელიც პირდაპირ იყო შტორმი საპატრიარქოზე და ეკლესიაზე ვინ დგას ამის უკან ამის უკან ვინ დგას მე და თქვენ ამ ეთერში ვერ ჩამოვყალიბდებით და ვერ მივიღებთ განაცხადებს ვარაუდები თქვენს გეკნებათ მეც მექნება და რამდენი ადამიანიც არის იმდენი ვარაუდი იარსებებს ზოგი ვარაუდები ერთმანეთ შეიძლება დაანთხოს კიდეც ერთადერთი რაც ალბათ უკვე ყოველ შემთხვევაში ჩემი მხრიდან შეიძლება ითქვას ეს არის ძალიან დიდი კოქტეილი რაღაცა ამბების არ არსებობს აუდიო ჩანაწერი არის მხოლოდ ისეთი ქაღალდები რაც თქვენ წინ გაქვთ ამ წუთში გაშლილი რომელიც მე ჩემილია შევქნა თქვენ შეგიძლიათ მაუსით აკრიფოთ კომპიუტერზე და თქვათ რომ ამანის თქვა იმანეს თქვა ეს არის დიდი ნარევი რაღაც მოკურმოკრული ამბის სიმართლის ტყილის და ძალიან არ მშურს იმ გამომძიებლების ვინც ამ საქმეზე მუშაობს იმიტომ რომ ზღვა მასალა არის დასამუშავებელი თუმცა სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია რომ ჩვენ საკმაოდ მალე გქონდეს შედეგი რომ დავინახოთ ვინ არის პასუხისმგებელი ამ ტყუილზე და იმ სიმართლებზე რაც შეიძლება ამ ჩანაწერებში მართლაც იყოს ამ კოქტეილის ტირაჟირება გრძელდება არ კონკრეტული მედია საშუალებები ვინც ყოველდღიურად სოციალურ ქსელში თუ ტელევიზიის ეთერში ეს იღებენ თითო ფურცელს და ამას უკითხავენ და აწვდიან საზოგადოებას თუმცა ისინი ამბობენ რომ ამას აკეთებენ ეკლესიის დაცვის მიზნით რომ რეალურად ხელისუფლება ამ მედიებს აბრალებს ეკლესიას და სინანდურეში მათ სურვილი არის მხოლოდ დაიცვან ეკლესია. აი ამ გულწრფელობის რამდენად გჯერათ რომ ეს გამოტანა ამ სიბინძურის ეს ხდება ეკლესიის დაცვის სურვილს. ასევე გავაგრძელებ მაგდასას რომ ბრალდებების ეპიცენტრში არის ხელისუფლება რომ ის უსმენდა საპატრიარქოს და შესაბამისად ეს ჩანაწერები ხორციელდებოდა მათ მიერ და სხვადასხვა არხზე ზუსტად ეს ბრალდებები ისმის. ანუ ხელისუფლება არის პატრიარქის წინააღმდეგ მებრძოლი. ვინ არის ხელისუფლება ეს უნდა ვკითხოთ ხოლმე ამ ადამიანებს ჩემთვის ნათელია და ვფიქრობ ბევრი ადამიანისთვისაც და არამხოლოდ პატარა ჯგუფისთვის ამ ქვეყანაში რომ ეს არის მიზანმიმართული ბრძოლა ერთი კონკრეტული პირის წინააღმდეგ რომელიც არის ჩვენი უწმინდესი და უნეტარესი იმიტომ რომ ის არის ის ღერძი საყრდენი რომელმაც ქვეყანა მრავალი ათეული წლის მანძილზე ბევრს გაჭიროებას გამოატარა და დღესაც მიუხედავად ასაკისა, მიუხედავად ჯანმრთელობის მდგომარეობისა, ის არის შეურყეველი და იმედი მაქვს რომ ეს დიდხანს ასე იქნება და ეკლესია და ცდილობენ განხეთქილების ვაშლის როლის თამაშს და ტირაჟირებისთვისაც რა თქმა უნდა პასუხისმგებლობები თავის დროზე როცა გამოძიება დასრულდება უნდა დადგეს იმიტომ რომ ამდენი ტალახი და ამდენი ცილისწამება და სიბინძურე რა თქმა უნდა
ეკლესიის გარდა სახელმწიფოს აზიანებს და ეს არის სწორედ ამიტომ შერაცხული ჩვენი მხრიდან ანტისახელმწიფოების საკითხი. რაც შეეხება ვისი პასუხისმგებლობა შეიძლება დადგეს, კიდევ ერთხელ ამ დაველოდოთ გამოძიებას, მაგრამ ნურცის დაგვაუწყდება, რომ ძალიან ბევრი, არა ერთი სუსის ყოფილი მაღალჩინოსანი დღეს ოპოზიციაშია და ალბათ ჯიბეებიც აქვს. ოპოზიციაში ალბათ გულისხმობთ ხოჯევანიშვილს, ხო? მაგალითად ხოჯევანიშვილმა გააკეთა ასეთი განცხადება, რომ ბოროტების და სიცრუის ტირაჟირება ადამიანებს კარგად გამოდითო, ეს თქვენ საპასუხოთ იყო. კიდე ერთი მაგალითად გოგაშვილი, რომელიც დღეს ცლად ყვება, როგორ მუშაობს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის საჯარო სივრცეში. და თავის ვარაუდებს სწორედ, რომ სუსის ყოფილი არაერთი მაღალჩინოსანი არის ეს ოპოზიციურ სპექტრში, ამიტომ დაველოდოთ გამოძიებას. ბატონ ხოჯევანიშვილისთვის მე არ მომისმენი, არ უსმენ ხოლმე და თუ ჩემთან მიმართებაში თქვა, მე მინდა მას უსურვო, რომ ფრთხილად იყოს, რომ ეს ახლა დამასული პოლიტიკური რქებუნები არ მოიმსხვრიოს. ეს როგორც ბუქარა, ისე უნდა არის. არა, როგორც ეს თქვა, რჩევა კეთილი და დაფიქრდნენ იმაზე, რას აკეთებდნენ, დაფიქრდნენ იმაზე, რა გაუკეთებიათ და დაფიქრდნენ იმაზე, რასაკეთებენ ახლა, იმიტომ რომ ეს გზა, მათი გზა არსა და არის. ხოჯევანიშვილი გასაგებია, მაგრამ გოგაშვილი რამ გაანაწყენა ასე ის პარტიაშიც იყო, სუშის ძალიან მაღალ თანამდებობაზე, ალბათ რაიმე ტიპის კომუნიკაცია თავის დროზე თქვენ არ გეწყინოთ მაგდასთან ბოდიში, თქვენ რო მოგმართავთ. ასეთია ხანდახან კაცების ქცევა პოლიტიკაში, ამიტომ გვჭირდება ჩვენ მეტი ქალი პოლიტიკაში, იმიტომ რომ მეც მწყენია რაღაცეები, ვიღაცისთვის მეც მწყენინებია გუნდში, მაგრამ ქალები ყოველთვის ღირსეულად ბოლომდე თითქოს გინახავთ გადამხტარი ქალი ოცნებიდან, რომელიც იმას კადრულობს. გასული ქალი მინახავს კოალიციიდან იმას კადრულობს, რასაც ზოგიერთი დისკრიმინაცია ხდება. არა, კაცებს არ ვაყენებ. არა, გასაგებია რასაც. წენის გადალახვის რესურსი ქალს აქვს უფრო მეტი. და ანუ თქვენმა ყოფილმა თანაგუნდელმა მამაკაცებმა ეს ვერ გადაღახეს. ზოგადად, რასაც მე ვაკვირდები, ქალი ცხომ ადამიანი ალბათ აღიარებთ. ცხადია. ჩვენ გენდერული თანასწორობის მომხრე. და მე როგორც ერთ ადამიანს მაქვს ასეთი ჩემი ანალიზი. ვაკვირდები რა ამდენი წელია პოლიტიკურ მოვლენებს, პროცესებს, კულუარებს გარეთ რა ხდება. ქალებს პოლიტიკაში აქვთ წენის გადალახვის უფრო დიდი რესურსი. ამ კაცებს არ აღმოაჩნდათ წენის გადალახვის რესურსი. ვინ რა წენინა? მე მართლაც არ მაინტერესებს ეს ვარკვიო. თია წულუკიან, საყვედურობენ, რომ პასიურობს ქალთა უფლებების დაცვის თემაში. ამეთერის მერე დაასრულეთ ეს საყვედურები. ისეთი განცხადებები გააკეთა, რომ აღარ მიიღეს. ამეთერის მე ძალიან მეამაყება, რომ მე ვარ ხელმომწერი ქალი მინისტრის სტამბულის კონვენციის 2014 წელს. ამ ჩემი სამინისტრო და იუსტიციელები ვედექით სათავეში სტამბულის კონვენციის რატიფიკაციას და დღეს ქალები და გოგოები არიან დაცულები და მე ვიყავი ის ერთ-ერთი ქალი, იმიტომ რომ ყველა ქართული ოცნების ქალი ამას არიზიარებდა და ქალბატონი მაგდა იყო ერთ-ერთი მახსოვს წარსულში ამ ბრძოლაში, რომელიც ხარს უჭერდით ქალთა კვოტირებას. ამიტომ ეს ეთერი დიდი ვერაფერი შემოძენია ჩემთვის. ბატონო. აა ძალიან ბევრი რამ გასაგებია პოლიტიკურ თემებზე საუბრობ და ამ ნაწილში უნდა დავბროდეთ. ხვალ 1 ოქტომბერია. სულ 20 წუთში შესრულდება 9 წელი გავიდა ოცნების მართველობიდან. რით გამოირჩეოდა პირადად თქვენთვის მთავარი საკვანძო საკითხები, რითაც დაამახსოვრდება ქართული ოცნება ამ მრჩევლს და მოქალაქეებს? ქართული ოცნება მოქალაქეებს იმ მაშინაც კი, როცა აღარ იქნება ხელისუფლებაში, დაამახსოვრდება იმით, რომ 1 ოქტომბერს 2012 წელს ივანიშვილის მეთაურობით ქვეყანას მოაშორა დიდი უბედურება ერთხელ და სამუდამოდ, რომ ჩვენ მოიტანეთ ამდენწლიანი და ღმერთმა იცის და ჩვენც ვიცით რაღაცეები, რისი მოწმეც ყოფილვართ, რამდენად რთული იყო სტაბილურობის და მშვიდობის შენარჩუნება. ეს არის ის ხელისუფლება, რომელმაც მოიწატანა ევროკავშირთან ასოცირების შეთანხმება, რომელმაც მოიტანა ჩვენი ახალგაზრდებისთვის და ბიზნესმენებისთვის და არამხოლოდ ვიზო მიმოსვლა ევროკავშირთან და რომელმაც განახორციელა ძალიან დიდი საკანონმდებლო და პრაქტიკული რეფორმები და რომელმაც შვებამიცა ბიზნეს, რომელმაც გაათავისუფლა ადამიანი და რომელმაც პატიმარს დაუბრუნა თავისი ღირსება. შესაბამისად, თუმცა გრძელია სია კიდევ მიღწევების,
მთავარ გამოწვევად რჩება ჩვენთვის სიღარიბე, ის ეკონომიკური შეჭიროება რაც არის და ძალიან მიხარია, რომ მიუხედავად პანდემიისა ჩვენ ბევრ დასავლეთ ევროპულ ქვეყანაზე უფრო კარგად ავკრიფეთ ეკონომიკური ზრდის რიტმი, რაც საციცოცხლოდ მნიშვნელოვანია, რომ ადამიანებმა ელემენტარულად ოჯახები არჩინონ. მთავარ გამოწვევად შესაძლოა არჩებოდეს, რა თქმა უნდა, სიღარიბის და ოკუპაციის თემას ვერ გაუტოლდება, მაგრამ ყოფილი თანაგუნდელები დარჩებიან გამოწვევად ქართული ოცნებისთვის ამარჩევების შემდეგ. ასევე ჩვენმა ხელისუფლებამ მოიტანა სტრასბურგის განაჩენი, რომელმაც თქვა, რომ აფხაზეთი და სამხრეთ ოსეთი საქართველო, ეს ჩვენ ვიცოდით, მაგრამ არ ქონდა ხელში განაჩენი, ეს მომავალ თაობებს გამოადგება დეოკუპაციისთვის და იმედი მაქვს, რომ ეს ჩვენც მოესწრებით და ბევრი რამ ითქვა იმ განაჩენში, ეს არის ჩვენი ხელისუფლება. რაც შეეხება ჩვენი ოპონენტები, მე ოპონენტებს ვერ ვხედავ რადარზე, ეს სამწუხაროა და ძალიან მინდა, რომ აი თუნდაც 2024 წელს რაღაცნაირად ცა გაიხსნას პოლიტიკურიც და 2024 წელს არჩევნებისთვის ჩვენ გაჩნიათ ოხამბე არჩევნებს რას ეძახით საინტერესო ის გახსნა არის ის რომ პოლიტიკურ ცას გულისხმობ რა თქმა უნდა და ბევრი ახალგაზრდა შემოვიდეს პოლიტიკურ სცენაზე რომ ჩემი თაობის ადამიანებს, რომლებიც ამ დროს 50 წლის ვიქნებით, მიშასავით კი არ დავძრებოდეთ სახურავებზე, ან ვიღაცასავით კი არ ხვდებოდეთ, რომ დაბადების წელი რაც გაქვს იმას ვერ შეცვლიდა, უნდა გაიწიო. ახალგაზრდებს დაუთმოთ და გადავაბაროთ ხელისუფლება. აი ამის იმედით მე პირადად ვცოცხლობ.